The Sheikh is and the grasp of the Ministry of Defense. Ჩვენის სამხედრო მოსამსახურეები ნატოს ეგიდით მიმდინარე ავღანეთის ოპერაციაში ერთმანეთის მხარდამხარ იბრძვიან. საქართველოს ამ სფეროში თანამშრომლობს უნგრეთთან, ასევე ISAF-ის მისიაში მონაწილე სხვა ქვეყნებთან და ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებთ. უნგრეთისგან, როგორც სანდო და ძლიერი მოკავშირისგან, საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე ძლიერ მხარდაჭერას გრძნობთ. ვაფასებთ უნგრეთის პოლიტიკურ ნებას, რომ საქართველო ევროპული ოჯახის წევრი გახდეს. მინდა მადლობა გადაუხადა უნგრეთის სახელმწიფოს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის ძლიერი მხარდაჭერის, ასევე აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის არაღიარების პოლიტიკის გამო. ჩვენ გავაფორმეთ საქართველოსა და უნგრეთ შორის ორმხრივი თანამშრომლობის მემორანდუმი. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს დოკუმენტი მნიშვნელოვანია ორი მხარისთვის, რომელიც მოემსახურება ქვეყნებს შორის თანამშრომლობას კონკრეტულ სფეროებში.